ეს ბოქლომი თიაწულუკიას მოვუტანეთ. Იმის სიმბოლოდ, რომ კულტურის სამინისტრო იუსტიციის შემდგომ წლის ყველაზე დახურულ უწყებად აქცია. Წლის ყველაზე დახურული დაწესებულების ტიტული კულტურის სამინისტროს ინფორმაციის თავისუფლებისა და განვითარების ინსტიტუტმა მიანიჭა. ორგანიზაციამ გასული წლის განმავლობაში საჯარო ინფორმაცია სამინისტროდან 42-ჯერ გამოითხოვა, თუმცა პასუხი ვერცერთ მათგანზე ვერ მიიღო. ასე იყო იუსტიციის სამინისტროშიც. ყველა უწყებაში, სადაც თიაწულუკიანი მივიდა, საჯარო ინფორმაციის კარი მჭიდროდ დახურეს. Როდესაც ის ხელმძღვანელობდა იუსტიციის სამინისტროს, ის სახელდებოდა ჩვენს მიერ ყველაზე დახურულ უწყებად, ხოლო როდესაც უკვე დაინიშნა კულტურისა და სპორტის სამინისტროს, უკვე ეს უწყება მოხდა ყველაზე დახურულ უწყებების რიგებში, ვინაიდან ფაქტია, რომ გავლენას ახდენს ამ პროცესზე და ერთგვარი მითითებაა, რომ საჯარო ინფორმაცია არ გაიცეს. თიაწულუკიანს კულტურის სამინისტრო მხოლოდ საჯარო ინფორმაციის გაცემაზე უარით არ უქცევია ყველაზე დახურულ დაწესებულებად. ის ამ პოლიტიკას მრავალფეროვანი დღის წესრიგით ახორციელებს. მან მინისტრად დანიშვნიდან მალევე კრიტიკულ მედიას სამინისტროს კარი ჩაუგედა. სახელობითად ცალ-ცალკე ეძახით ტელევიზიებს და სიაში არ ვართ, რას ნიშნავს? არ გიშვებს საჯარო ღონისძიებებზე, მათ შორის მუზეუმებშიც. რატომ არ დაგპატიჟეთ? იმიტომ რომ უღირსი ტელევიზია ხო? იპარავს მიკროფონებს. ემა, მოდი აბა თქვი ბიზნეს გაუმარ. ამ ფაქტებზე დაყრდნობით მედიის საკითხზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლების მხრიდან კრიტიკული მედიის მიზანმიმართულ დისკრიმინაციაზე საუბრობენ. Ეს დისკრიმინაცია მიმართულია ჟურნალისტების მიმართ, ამით როგორც ინდივიდუალურად მედიის წარმომადგენლების უფლება ირღვევა, ასევე აუდიტორიასაც არ ეძლევა შესაძლებლობა მიიღოს ინფორმაცია. ინფორმაცია, რომელსაც ზულუკიანის სამინისტრო მიზანმიმართულად არ გასცემს, ძირითადად საზოგადოებისთვის აქტუალურ თემებს ეხება, მათ შორისაა მუზეუმების სისტემაში დაწყებული რეპრესიებიც. ამ საკითხთან დაკავშირებით იურისტმა სულხან სალაძემ ინფორმაცია რამდენჯერმე გამოითხოვა. უშედეგოდ, საქმე ახლა სასამართლოშია. თიაწულუკიანის მართველობის სტილი არის ის, რომ ის არამხოლოდ იმ უწყებას ხურავს, რომელსაც უშუალოდ ხელმძღვანელობს, არამედ იმ სისტემაში შემავალ ყველა ადმინისტრაციულ ორგანოს პრაქტიკულად. და ამის ნათელი მაგალითი არის საქართველოს ეროვნული მუზეუმი. მასში არანაირ განცდას არ იწვევს ის, რომ კანონს არ ღვევენ ისინი. მისთვის მთავარი არის პირადი კომფორტი, მისთვის მთავარია, რომ რაღაცა, რაც არის უკანონო, რაც არის დანაშაულად დარჩა სისტემის შიგნით. თიაწულუკიანი პირველია, თუმცა არა ერთადერთი, ვინც გასული წლის განმავლობაში კანონი დაარღვია და საჯარო ინფორმაცია არ გასცა. ტოპ 5 ყველაზე დახურული დაწესებულებების სია კულტურის სამინისტროს შემდეგ ასე გამოიყურება: მთავრობის ადმინისტრაცია, ეკონომიკის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, იუსტიციისა და თავდაცვის სამინისტროები. პრობლემებია სხვა საჯარო უწყებებშიც. ბიზნეს ფორმულას რედაქტორი მარიამ ტიტუინიძე საქართველოში დარეგისტრირებულ რუსულ ბიზნესებზე პასუხს საჯარო რეესტრიდან მარტის თვიდან დღემდე უშედეგოდ ემის. ჩება შთაბეჭდილება, რომ რადგან ესეთი სენსიტიური საკითხია, უკავშირდება რუსეთის მოქალაქეებს, შესაძლოა ამან განაპირობა ის, რომ ესე გაჭიანურდა პროცესი და შეიძლება ითქვას, რომ აღარც მოქვს მოლოდინი, რომ პასუხებს მივიღებთ ამ კითხვებზე. ბევრს ამბობს ის თემები, რაზეც სამთავრობო უწყებებმა დუმილი არჩიეს: აუდიტის შიდა ანგარიშები, ინფორმაცია მრჩევლებსა და დაქირავებულ ანალიტიკოსებზე, მთავრობის 10-წლიანი გეგმა, სახელმწიფო ავტომობილების მიერ გავლილი მანძილი. ეს იმ მაღალი საჯარო ინტერესების მქონე საკითხების მცირე ჩამონათვალია, რაზეც გასულ წელს ინფორმაცია არ გასაჯაროვდა. სამწუხაროდ, ბოლო 10 წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი შედეგია საჯარო ინფორმაციის მიღების გარეშე. ჩვენ ვერ გვექნება სათანადო წვდომა იმ მოვლენებზე, ფაქტებზე, ბიუჯეტის ხარჯვაზე, რაც სახელმწიფოში ხორციელდება. ინფორმაციის თავისუფლებისა და განვითარების ინსტიტუტის შეფასებით, საჯარო ინფორმაციის გაცემის მიმართულებით ვითარება გაუმჯობესების ნაცვლად უარესდება. არადა ეს საკითხი შარლ მიშელის დონეზეც აქტუალური იყო. კანონპროექტი კი, რომელიც უწყებებს ინფორმაციის არ გაცემაზე მყისიერ პასუხისმგებლობებს დააკისრებს, ამ დრომდე შეჩერებულია.